თავიდან ნატალი ბორძიკით დადიოდა. შემდეგ კი უეცრად შეწყვიტა სიარული. მხოლოდ თურქეთში დაუსვეს ზუსტი დიაგნოზი, რომელმაც შოკში ჩააგდო ოჯახი. ნეირობლასტომა, მზაკვარი კიბო. ფონდის მეგობრებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ პატარა ისევ დამდგარიყო ფეხზე. ექიმის შედეგად, როგორც ექიმმა გვითხრა, ავთვისებიანი რაც იყო სიმსივნე 30% შემცირდა, დარჩა 70% განგლიონეირობლასტომა, ანუ კეთილთვისებიანი სიმსივნე, თუმცა უკვე დაღუპული, აღარ იკვებება ორგანიზმით. დაგვინიშნეს 10 ენცეფალოპატიის გადასხმა, რომ ბავშვს გაევლო, თავიდან დაეწყო სიარული. ჩვენს ფონდმა ჩაგვირიცხა 5000 დოლარი. მადლობა ამისთვის ძალიან დიდი. ამ გადასხმების შემდეგ ბავშვმა ეტაპობრივად აღედგინა სიარული. შემოვუერთდით ჩერნოვეცკის ფონდს, ყველამ რო თითოლარი ჩავრიცხოთ, ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა ყველას გაწეული დახმარებისთვის. ძალიან ბევრი უცხო ადამიანი მწერდა როგორ არის ნატალი და დღემდე მწერენ და გულწრფელად უხარიათ მათ, რომ ნატალი კარგად არის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.